კიდევ ერთი ცვლილება მზადდება საბურთალოს შემადგენლობაში. Კიდევ ერთი უცხოელი ალ ინტერესს. კიდევ ერთი შეცდომა ხარაიშვილი დარტყმა 4-1. დიდი ანგარიშით იგებს საბურთალო. ძალიან ცუდად გამოიყურება ეს შეცდომა. გიორგი ხარაიშვილმაც თავისი გოლი გაიტანა დღევანდელ შეხვედრაში. ხარაიშვილი კარგად გააყოლა ბურთი ვოლკოვი სახიფათო მდგომარეობა დარტყმა კარში და ხარაიშვილი, გუნდის კაპიტანი, საბურთალოს კაპიტანი, აქ რამდენიმე ფეხბურთელი მან თავის მხარეს გადაიყვანა, ლაკვეხელიანმა უპრობლემოდ ჩააწოდა და ძალიან ახლოს იყო მიზანთან კოხრეიძე. შემდეგ თარხნიშვილის დარტყმა და ანგარიში გაიხსნა ხარაიშვილი გოლის ავტორი და საბურთალო გავიდა წინ შეხვედრის 55-მე წუთზე. კიდევ ერთი სახიფათო მომენტი აქაც გადავრჩით, საბოლოო თამაშგარემ მდგომარეობა დააფიქსირა შვეიცარიელმა არბიტრმა. გიორგი ხარაიშვილი თამაშობს ძალიან კარგი. Ну გაგზელება არ ჩანს, მეტი მოძრაობა საჭირო. ხარაიშვილი კარგია, გიორგი ხარაიშვილი ჩაბრა. გრძელდება საქართველოს ნაკრების შეტევა. ხარაიშვილი, მოხევიშვილი, ნუ გაიჭედა აქ. მოხევიშვილი, ხარაიშვილი გამოვიდა. ხარაიშვილი. ვერც მამუჩიშვილმა მოახერხა დარტყმა. ხარაიშვილი, კარგი პასი, არ არის აქ თამაშგარე მდგომარეობა კი. ხარაიშვილი, ნაკრიფას ისწრაფებს ფლანგზე, კარგად შე